Kaydro gavida rats ar shekhodrivar. Ki, ki. Salaparakos dagvigrovda. Salaparako temebi tu ari zainteres salaparakos itkeba. Me damchava, bevri tema. Kho. Vis gamots. Am sagamos shekhodra ktkhovet da tema bevria. Me zirtad rogorts qovol rogorts esi biznesi ma interesus, magram. Rotsa biznes ekhevia. Jer biznes. Kho shetsometats khandi khar, kho gazvedebulat. Met sarminda ragatsa zedmet gadacharbebashi shevide, ragats gansakutrebuli mishnoloba mivanicho, magram. Jobia upro შემრიგებლური თემით იყო თვითრე თქვათ მე მჩება მარტო შთაბეჭდილება რომ ზოგადად ბიზნესის მიმართ არა სახელები დაგვარებით მაგასაც გადავიდეთ პრობლემა არა სახელები გვარებს პრობლემა არა რა თქმა უნდა შემა შთაბეჭდილება რომ ხდება ეს რაღაცა რეპუტაციული ზიანის მიყენების მცდელობები თუ რაიმე მეჩვენებადან გადაჭარბებით იცი რა ვაფასებ ამ თემას ჩემ და შენ და საზოგადოების სასიხარულოდ უნდა ვთქვათ, რომ საქართველოში ბოლო წლებში, აი ბოლო 3 წელი, 4 წელი ჩანს, რომ ბიზნესის განვითარება ძალიან ეთხოვა თანამედროვე მოთხოვნილებას. ანუ ბიზნესი მიყვება მიყვება თანამედროვე მოთხოვნილებას. ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბიზნესი არ ჩამორჩება. ბიზნესი არ ჩამორჩება, პირიქით, ზოგიერთ მომენტში ამ ინოვაციებით, ახალი ტექნოლოგიებით, ახალი აზროვნებით თანამ ვერ წარმოიდგენ როგორი გიორგი მეჩენის შეხედულება რა ახალგაზრდობა მოდის ბიზნესში ვერ წარმოიდგენ დედასო რა ვერ წარმოიდგენ მაგრები მაგრები ძალიან აი ხშირად რო საუბრობენ პოლიტიკატრიალებს 30 წელი ერთ წრეზე ბიზნესი ამ 30 აი წლისგანო ჟამწრიდან არის დიდი ხნის გამოსული ამ ახალგაზრდობის ხელშეწყობით და გვერდში დგომით მე მაგალითად ძალიან მაგარია ოფისში მაგალითად გინდა ორივე კომპანიაში გინდა მაგდონალდში გინდა გოგოლის ოფისში ახალგაზრდა დაახლოებით 80% უკვე ცვლილება რა რა მოაქ ახალგაზრდობის თემა ისე მე ჩემ პირადად გეტყვი რა როგორ ამაგდეს მე ახალგაზრდობის თემა რომ ანაზღაურება გაიზარდა იმიტომ რომ გაინაზ იმიტომ რომ ამ ახალგაზრდას როცა უყურებ და ფიქრობ შენს განვითარებაზე და თავის თავზე და როგორ უნდა რომ მაგარი იყოს და ხელ შენ ხელს უწყობ ანაზღაურება გაიზარდა პრემიების თემის თემები წამოვიდა წინ мотиваცია იზრდება ახალგაზრდა მარტო ახალგაზრდა არ არის შენს გაახალგაზრდავებს გაიგე შენს გაგდებს იმ დონეზე რომ ამოვე მომყერი მეგობარო თუ გინდა ჩვენ გვერდში იყო ესეთი მომენტია ამას თემას რო დაუკავშირდეთ შერო მითხარი შევხდეო რაღაცა გადავიანგარიშე და საზოგადოებას არ მე ფიქრო არაინტერესებს მე რას წარმოადგენ საზოგადოებას ინტერესებს მე ვისთვის წარმოადგენ ხო რაღაც ვისთვის აღმოჩნდა რომ წელიწადში ორივე კომპანია ხელფასის სახით არიგებს 61 მილიონ ლარს სახელფასო ფონდი გამოდის 61 მილიონი წარმოგიდგენიათ ხო მე ვფიქრობ ეს ცოტა ციფრი არ არის. ბილად რომ თქვათ ასე. ბილად რომ თქვათ, ხო? ეს ის ახალგაზრდობის დამსახურებაც არის, კარგი სპეციალისტების დამსახურებაც არის. შენარჩუნების თემაც არის, რომ მიგრაცია არ მოხდეს. ეს კომპლექსში ქვეყნის განვითარებასაც უწყობს ხელს. და ეს ციფრი რომ მივიღე, ცოტა შემიტევი მომეწონა. გაგიხარ, გამეხარდა რომ თურმე ადამიანს შეუძლია შექმნას ისეთი სტრუქტურა, ისეთი ურთიერთობა, ესე დამოკიდებულება, რომ ამხელათ აღარ დაარეგოს. და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ წელიწადში, როგორც წესი, 10% ზრდით სახელფასო ფონდს. ფონდს მომავალ წელს იქნება რა 67. და წარმოიდგინე რა სად მივდივართ. ეს წინასა 24-ის ისინი გააქვთ, უკვე მონახავს. 24 და 25-ის ბიუჯეტი ვირტუალურად შედგენილია უკვე, რა თქმა უნდა. გეგმა ის განვითარების გეგმა ჩვენ წინასა უკვე შედგენილი იყო ორი წელი და ვიცით რა უნდა მოხდეს. იმიტომ ვარ მაგერი. და ახალგაზრდების წილი, მათი ჩართულობა, გარდა ნუ აი ენერგიისა, დრაივისა, რასაც შიგნიდან შვებიან, არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ მაგათ ამაგრებთ კომპანიაში, რაც ჯდება ფული. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და მე არის ესეთი მიდგომებიც რომ
ახლა მარკეტინგის მენეჯერი იყო სერ აი გოგო ძალიან ნინო და რაღაცას ვესაუბრებდი და მივხვდი რომ ამის პოტენციალი გაცილებით დიდია ვიდრე თანამდებო უკავია მივხვდი ხო ა მეტი შეუძლია მეტი შეუძლია და მაგზრობინებს აი ეს საუბრებში მაგზრობინებს კი არ გაკანების ამბავში ბატონო რანო კი არ მაგზრობინებს რომ მე ვერ ხედავ მე ვგზნობ რომ ამას უბრალოდ მეტი პოტენციალი აქვს ვიდრე შეუძლია იმიტომ რომ ორივე კომპანიის პოტენციალი თვითონ განვითარებს არის განუსაზღვრელი მიუხედავად ისა ზოგიერთ პოლიტიკოსს იძახის რომ მე ცივიკო კოლომნა ჩავიტანო სადღაცას ცივიკო კოლომნა მომსახურ რაღაც მაინც იძახი ამბობე ხო მე ამას არ ვაქცე ყურადღებას რა თქმა უნდა ცოტა დაბალი დონის ის შეფასება მაგრამ რეალობა სხვა არის რა ორივე კომპანია წელს დაამთავრებს თქვათ ბიუჯეტთან ურთიერთობას რაც ხალხს უნდა აინტერესებდეს ისე რომ მერე ვიშოვნე რა ინტერესს მერე მივეც ხო ხო ორივე კომპანია თქვათ ბიუჯეტი დაამთავრებს სადღაც არმე ყველაზე მინიმუმ 120 მილიონით შევალ ბიუჯეტში შენ შენადანი იქნება ხო ეს ორი კომპანია და კიდე დანარჩენი ხო გადაბადარები სხვა თემაა ანუ ეგ არის საუკეთესო პასუხი ესეთ ეს არის საუკეთესო პასუხი იმ კარგი პასუხი რომ იცოდეს რომ იცოდეს ყველამ რომ ჩვენ ცივკოგოლას არ ვატარებთ ჩვენ საქართველოს ეკონომიკას ვქნით თავისი ახალგაზრდების დასაქმებით პოტენციალის ამაღლებით დამაგრებით განვითარებით ეს შემდეგ ეგ არის რა მე ვერ ვხვდები ფას ესეთი სიტყვების ბანუ თემურ ანუ როცა არის მცდელობა მცდელობა რისი რომ დაამცირო ადამიანი არ გაერკვე რეალობაში ანუ საბოლოო ჯამში რა მივიღეთ ამას მოყვა კიდე ან შეიძლება ამის თამდევი იყო მე ბოლომდე ვერ მივყევი მაგრამ ჩემი ზარის თქვენთან ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ესეც იყო ფოტოსურათი რომელიც გამოჩნდა თქვენი უამრავი ფოტოსურათი იდება დღის და კვირის განმავლობაში ხან პოლიტიკოსებთან ხართ ხან ძირითადად ახალგაზრდებთან მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს რა იყო რამდენიმე პარლამენტართან თქვენი ფოტოსურათი არაჩეულებული სიმპათიურ ქალბატონებთან არაჩეულებული შენ მეგობრებთან და ამას მოყვა პოლიტიკური რა ეჭვიან შეფასება შეფასება ეს ეს კონსპირაციის ნაწილია რაღაცა ბატონო თემო თუ რა არის ეს იყო კონსპირაცია რომ დაარქვეს სასტუმროში ყოფნას ცოტა გამიკვირდა მართალი გითხრა რბილად რო ვთქვა მაგრამ წინანდალში თქვენი ყოფნა მე არ მიკვირს ზოგადად წინანდალში სასტუმროში ჯერერთი იყო მინდა გითხრა შენ არაჩეულებად იცნობ შენს გოგი ალექსი ბესკიშვილი წარმოუდგენელი გენიალური მსოფლიო დონის ხელოვანის თავის შვილთან ერთად არაჩეულ ქეთოსთან ერთად არის გამოფენა მაგარი და ოჯახთან ერთად ერთი დღით ადრე ჩავედი რომ უფრო კარგად მენახა და რაღაცა მე მარინა სოფიკო პატარა გოგი თქვენ და მარინას უახლოეს მეგობარია რამდენი ხანია მეგობრები არიან გასო მაგა გოგი წლების განმავლობაში ვალდებული ვართ ერთმანეთთან ვიყოთ მაგრამ მაგის გარდა როგორც ხელოვანი არის საინტერესო და წავი როგორც ხელოვანი ხო დაახვდა ხალხია დეკონოიზი რომელიც ჩემი მეგობარია გასო ესე მე ერთი რამე მინდა რომ პოლარიზაცია როცა საუბრობენ ეს იმას არ ნიშნავს რომ მეგობრები დაემალნონ ერთმანეთს და ბუჩქებში და არ მე მაგა ეგრე ვერ ვიცხოვრებ ჩემი მეგობრები არიან ახლა კალათი ჩემი მეგობარია მეგობრებო მივხვდით იმისა რომ განსხვავებული აზრი აქვს და ფეგურზე მილანში დავდიოდი მაგის ფეგურის სანახავად და არაჩეული ოჯახი და ყველაფერი ზემას არ ნიშნავს რომ არა მე მესმის ამ ახსნა იმისი რა არის მეგობრობა და ფოტო გადაიღე და ფოტო მაგ კვარაცხელიასთან გადაღებული ეს იმას არ ნიშნავს მილანში ვაპირებ თამაშს ნაპოლიში და თქვი ახლა მილანი კახას გამო ის გამოყვა ხო ეს იმას არ ნიშნავს რა ტიპის აზროვნებასთან გვაქვს საქმე როცა ეს შეფასება ეკეთება მე მაინც ვერ ვეწევი ეს და ნაჩქარები ახლა არ მიცნობენ მე აგეთ არის რომ არც აღა ინტერესება რომ გამიჩნონ და მე სწორად შემოფასონ ადამიანი რომ შეაფასონ და იცოდე ვიღაც მონაყოლით არ აქვს ხოლმე ერთ ქალაქში
ისე ვაფიქსირებ რა როლი მაქვს სახელმწიფოში თქვა ბიუჯეტის დასაქმების 5000 კაცამდე მუშაობ ჩვენთან სისტემაში. Ну 3500 ნახდა და ხანდახან იცვლება ხოლმე. ხო, მაგრამ დისტრიბუცია ჯამში ერთად, ხო? ხო და ხო შეიძლება ну ეგ არაფერი, მე მაინც ამ პოლიტიკოსებს იქიდან გამომდინარე, რომ თავისი დღის წესრიგი აქვთ, მაინც პატივცემ, მაგრამ არსებობს ურთიერთ დაფასებაც, ხო? თავარი ეგ არის. Patrisema şeyleba samkhrevi iqos. Kho khandikhan es adamianis kulturaziya damogdio me polos patrisem tavisi mogvazeobidan gaomdinare, tavisi adgilidan gaomdinare, tavisi motkhonebidan gaomdinare. Is ro khandikhan undat rom me vafiksireb qoveltvis politikur temas ro shekhot rom me var koalitsiuri tavrovis mokhre rogor chen. Ara var et partiuli მართველის მომხრე, ეს იმას კი არნიშნავს, რომ მე მისტერი ვარ მას. მე ვარ ჩემი შეხედულე მოგულ სახელმწიფო წარმომადგენელი კოალიციურად უნდა იმართებოდეს. ხო? იმიტომ რომ უამრავი ნიჭიერი ადამიანი, ჭკვიანი ადამიანი შეიძლება იყოს არაპარტიული, ნეიტრალური, მაგრამ ჭკვიანი, რომელსაც შეიძლება დოლოთი მოიტანოს სახელმწიფოსთვის. და ერთგულებით და მიქნელობით და იმით რომ არჩევ რაღაც თემებს და მე რეგინდა კვოტაში მოხვდე ვიღაცის ლანძვით კვოტაში ასაშენელი სიტყვა მე არ მოს კვოტათი გასული რაღა კვოტა კატასტროფაა ხო აი წარმოიდგინე ადამიანი ვიღაცის კვოტა პოლიტიკოსებში ხშირად არის ხო პიროვნება კი არ არის კვოტა კვოტი ხო კვოტის ნაწილი კვოტის ნაწილი არა კვოტა მართლა კვოტა წარმოიდგინე ხო რა რაღაც რა ვიცი ხო შეიძლება მე შეიძლება მე შეიძლება არასწორად ვესმის ეს თემა რამდენად გულწრფელია ბიზნესის და პოლიტიკოსების ურთიერთობები და ზოგადად გამჭირვალე. აი, როცა ადამიანს შეუძლია თქვას, რომ ხატია დეკანოვიძე ჩემი მეგობარია. ჩემი მეგობარია, აუ ხო ახლა გასულ. ვიღაცა შეუძლია თქვას, რომ რაღაცა კახაკავაძე ჩემი მეგობარია, ანუ ესე. აი, არის. ეს მომწონს მაგალითად ქალაქი არის, ახლა რეალურად შევხედოთ, ხო? თქვათ პატარა კალადის იმას, ხო? დავანებოთ პოლიტიკურ თემებს, ამ შემთხვევაში არ ვეთანხმები. არა, ასეთი გამწონებული თბილისი არ უსარყოფია. რასაც არის მართალი. მე ახლა უამრავ ქალაქში ვარ, ნამყოფი, გამწონებული ის რაღაცა მომწონს რა. დავკნე ახლა. თქო არ მომწონს მეთქი, მომწონს. არა, ნორმალურია ესა. თქო იმაზე რაც არის, უბრალოდ რაზეც. რო შეხედავ მერი, ხო, შეხედავ მოგეწოდება. გამოსაჩენი კაცია. სხვებს დასაცმელი არ უხდება სამწუხაროდ. ფილმები შეიძლება ნაკლები არაცვია. უფრო მეტიაცვია, მაგრამ არ უხდებათ. არ უხდება რა. ანტურაჟი აქვს ისეთი, არ უხდება. ნახოთ უფრო უკეთესიაცვია, ზოგი ეს. მე უკეთესიაცვია, ზოგი. არ უხდება რა. ისე რა დავდაგვი არ უხდება და რა ქცე ყურადღება. ეთყობა. ხო, არ უხდებათ რა. აუქნე, რა ჩემი ბრალი ახლა. ამიტომ იმაზე რა. ელაზე არ არის საინტერესო ალაპარაკო არ არის რა. არ არის საინტერესო. მაგრამ ის რო ადამიანი იბრძვის ძალაუფლების შენარჩუნებისათვის და ნორმალურად მესმის. შენ ხო იბრძვი რეიტინგისთვის, მე ვიბრძვი ბაზრის დასაპყრობად, ყველანანე იბრძვის რაღაცისთვის. ისაც იბრძვის, რომ მუდმივად იყოს. ეს მე და შენ შეიძლება არ მოგწოს, მაგრამ ჩვენ მოგწოს კოალიციური მთავრობა, ხო? სიტყვაზე. იმას უნდა ერთ-ერთი პარტიული. იმას თავის ხერხები აქვს, კარგი ხერხი უნდა ქონდეს, არა ვინმესთვის დამამცირებელი. შეურაცხყოფის მის მიყენებელი რეალური მე მგონია რომ ღირსებით გაცილებით მომგებული დარჩებოდა ყველა ურთიერთობა. რა თქმა უნდა. ამის დეფიციტი ნამდვილად არის. აქ დეფიციტში გარღვევა გვაქვს. კი, ძალიან სერიოზული.